Rasa gami, სიბრძნისა არის ის, რომ შენ ღმერთი გახსოვს ყოველთვის და ყველგან. აი, ქრისტე გყავს თვალწინ. ახლა მაგალითად, აი, ადამიანი დაუშვათ სტუმარი მოგივიდა სახლში. ხო, უფრო მეტად თავშეკავებული ხარ, როდესაც სტუმარი მოგდის. ახლა მაგალითად, მარტო როხა შეიძლება გაიქცე და გადაკოტრიალდე ოთახში. აი, რაღაც გამარ, ზოგი ახლა სტუმარი რომ მოდის, მაშინ უფრო გიჟდება. მაშინ უფრო არა ეგ დედა ვერ დაგიჩის არა ბავშვების შემთხვევაში ეგრეა სტუმარი რომ მოდის შენ დედას გაიგულებ რომ შენთვის აღარასწალია სტუმარს უნდა მიხედოს დავიდა კოტრიალი ეგ გასაგებია მაგრამ უფროსის შემთხვევაში ესე კი არა არამედ უფროსის შემთხვევაში რომ მოდის სტუმარი სხვა არაფრისთვის არ ცალია ჯერ სტუმარია მისთვის ეხლა წარმოიდგინეთ რომ ჩვენს ოჯახში იესო ქრისტე რომ მოვიდეს სტუმრად და არა და ის სტუმრად კი არ მოდის ის ღმერთია და ყველგანაა და ჩვენა ვართ სტუმრად მოსული მის მიერ შექმნილ სამყაროში ეგრე არ გამოდის ის ყველგან მასპინძელი, ყველგან არის. ამიტომ ადამიანი რომ ამას აცნობიერებსო, სადაც არ უნდა წავიდეს, ყველგან არის ღმერთი და ყველგან ღმერთი მას ხედავს, ის ბევრად თავშეკავებული იქნება. აი წარმოიდგინეთ, სადღაც ჩახვედი სტუმრად, უცხო ოჯახში. იქ ხო, აი როგორ თავშეკავე, კარები ნელა მიხურო, არ მიაჯახონ, არ ხმაურით არ დაგეხუროს. მერე ის კამზე ისე დაჯდე რომ არავინ არ შეატყო ხო თემში და ჩანგალი ისე მოიხმარო რაღაც ხმაური არ გამოიწვა რაღაც თავშეკავებული ხარ ისეთი როგორიც სახში არ ხარ ანუ როცა გონია რომ არავინ გიყურებს ხოლმე როცა ესე ხარ სტუმრად იქ ამიტომაც წმინდა მამები ნახეთ რას ამბობდნენ აი მაგალითად ერთი მოწაფე შეეკითხა ბერს რა გავაკეთო რომ გადავრჩეო და ვერ მოუპასუხა უცხოობა დაიმარხე, ანუ შენს გულში უცხოობა შეინახე. უცხოობა რას ნიშნავს? რომ ყველგან სტუმრად ჩათვალო თავი და ცხონდები. ანუ ყველგან ჩათვალო თავი, როგორ უცხოობა რას ნიშნავს? ყველგან შენ გძნობდე, რომ შენ უფალი გიყურებს და შენ მასთან როგორ სტუმარი ისე მოხვედი. და ყველგან რომ ეს გახსოვდეს, აი დიდ სულიერ სარგებლოს მიიღე.